როგორი იქნება 2026 წელი დღის რქებისთვის? ცილები იქნება აქ სტრუქტურა, საზღვრების გაძლიერება, ოჯახური ურთიერთობების გადახედვისა და ფინანსური სტაბილურობის ახლებურად დაწყების პერიოდი. ამ წელს მოაქვს როგორც შეზღუდვები, ასევე განვითარებისა და მნიშვნელოვანი მიღწევების პერიოდი. რატო აღვნიშნე შეზღუდვები? რადგან შევეხები სატურნისა და ნეპტუნის გადასვლას ვერძის ზოდიაქოს ნიშანში, რომელიც თქვენთან კვადრატით გადის, რას მოიტანს ეს? ოჯახისა და კარიერის ბალანსი აუცილებლად, ძველი საკუთარი ემოციური უსაფრთხოების გამყარება, ძალების გადანაწილების პერიოდი იქნება ეს პერიოდი. რაც შეეხება იუპიტერის მოძრაობას კირჩხიბის ზოდიაქოს ნიშანში, წლის პირველი ნახევარი აქ ოპოზიციურად გადის თქვენთან, რაც გახსნის უამრავ შესაძლებლობას, მაგრამ მოითხოვს ასევე აუცილებლად ზომიერებას, რადგან ამან არ მოიტანოს გადაჭარბება. დადებითი კუთხით, ეს შეიძლება იყოს ახალი პარტნიორების შემოსვლა, თუმცა ძალიან დიდი პასუხისმგებლობებით სავსე ურთიერთობა იყოს ეს. კარიერული ზრდა, პარტნიორებების საშუალები, საჯაროების გაზრდა, პოპულარობა, ფართო ჩართულობა. სად იქნება სიფრთხილე საჭირო? ეს იქნება სტრუქტურის ჩამოშლა, შინაგანი დაძაბულობა, მეტი პასუხისმგებლობის აღება მოგიწევთ ზოგიერთ ოჯახსა და ცხოვრებულთან დაკავშირებით, როგორიც არის თქვენი ფესვები, როგორიც არის უძრავი ქონების ყიდვა-გაყიდვის თემები, ზოგ შეიძლება მოუხდეს დაბრუნება ასევე თავის ფესვებში. ასევე მოიტანოს ოჯახის წევრების მხარდაჭერაც. იუპიტერი ლომში წლის მეორე ნახევარი თქვენს ფინანსურ თემებს შეეხება, პარტნიორის მხრიდან მხარდაჭერას, იმედის მომცემ ინვესტიციებს, კრიზისების წარმატებულად გადალახვას. ფსიქოლოგიური განკურნების პერიოდიც არის ეს პერიოდი. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი ფინანსური ტრანსფორმაციის დრო, კარგი პერიოდია მემკვიდრეობის მისაღებად, სესხების ინვესტიციების სწორად მართვისთვის. რაც შეეხება ურანის გადასვლას ტყუპების ზოდიაქოს ნიშანში, ეს ტრანზიტი დღის რქებისთვის თქვენს მეექვსე სახლს გააქტიურებს. მოკლედ, ეს შეეხება თქვენს სამუშაო გრაფიკს, მოულოდნელ ცვლილებებს ამ თემებთან დაკავშირებით, ასევე ჯანმრთელობას, ყურადღება იქნება მისაქცევი ნერვულ სისტემასთან, ზოგ შეიძლება გაურთულდეს მოკლედ ძილიანობა, ზოგთან სტრესული ფონი წამოწიოს, მაგრამ ამის დაბალანსება აუცილებლად უნდა შეძლოთ. შესაძლოა ასევე შეიცვალოს სამუშაო გრაფიკი, თქვენთან გუნდური სტრუქტურა, ზოგთან ტექნოლოგიების სწავლა, ფრიად წარმატებული თემები შეიძლება წამოიწიოს. ეს წარმატებული ციკლი პროგრესული იქნება განსაკუთრებით სამუშაოებისთვის. პლუტონის გადასვლა მეწყვილის ზოდიაქოს ნიშანში თქვენს ფინანსურ სახლს გააქტიურებს და ეს ტრანზიტი იწყებს 20 წლიან ფინანსურ ტრანსფორმაციას. რას ნიშნავს ეს? შემოსავლების წყარო იცვლება თქვენთან, ღრმა და ფუნდამენტურად შეიცვლება აბსოლუტურად ყველა მიდგომა ფინანსური დამოკიდებულებასთან. ბიზნესი და ძველი პროექტები ახლებურად გადაეწყო. საჭირო იქნება ახალი მეთოდები, ძველი ფასეულობები, ძველი ფინანსური მიდგომები არ იმუშავებს ამ პერიოდში. ფინანსური კონტროლი და გრძელვადიანი სტრატეგია გადამწყვეტი იქნება თქვენთან. დაბნელებებს, რაც შეეხება ლომი მეწყვილის ღერძზე, აქ შეეხება თქვენს მეორე მერვე სახლის ღერძს. ისევ და ისევ ფინანსები, ისევ და ისევ ღირებულებები და ძალაუფლება. ძირითადი თემები აქ იქნება მემკვიდრეობა, სესხები, ფინანსური კრიზისების დასრულება ან გარდაქმნა. დაბნელებები გაძლევთ აქ შანსს თავიდან შექმნათ ფინანსური სისტემა. რაც შეეხება პირად ურთიერთობას 2026 წელს თქვენთვის მოაქვთ დადებითი კუთხით რომ ვისაუბროთ, ეს იქნება საიმედო პარტნიორი ან არსებული ურთიერთობების გაღრმავება. ასევე შეეხება პარტნიორებს არა მხოლოდ პირადი, არამედ საქმიანი კუთხით, სადაც ხელშეკრულება პარტნიორის მხრიდან უფრო გასერიოზულდება. ურთიერთობების ოფიციალურად გაფორმება წლის მეორე ნახევრიდან იქნება უფრო საინტერესო და თვალშისაცემი, სიფრთხილე იქნება წლის პირველ ნახევარში, შესაძლოა გაურკვევლობა, დაშორება, კამათი, ეს თემები
იყოს აქტუალური. კარიერა და ფინანსები წლის პირველი ნახევარი მეტი მოთხოვნილებები იქნება თქვენთან აქ, მეტი დატვირთვა მოგიწევთ ამ პერიოდში. შეიძლება გამოგიჩნდეთ ახალი თანამდებობა, კარიერა ან სტატუსის შეცვლა, მაგრამ მოითხოვს ეს სიფრთხილეს აუცილებლად. წლის მეორე ნახევარი უფრო ფინანსური სტაბილურობისა და ახალი წყაროების ძიების პერიოდი იქნება, შემოსავლების ზრდა, მაგრამ აუცილებლად ცვლილებების ფონზე. რა იქნება რჩევა თქვენთვის? არ იჩქაროთ გადაწყვეტილებები წლის პირველი ნახევარი განსაკუთრებით პარტნიორების მიმართ, ცვლილებების მიმართ იყავით მოქნილები, განსაკუთრებით სამუშაოსა და ფინანსებში. წარმატებები მინდა ყველას გისურვოთ თხის რქებო, ვისაც გაინტერესებთ 2026 წლის თქვენი პირადი რუკა და ასევე მიმდინარე პერიოდები რა იქნება აქტუალური თქვენთან 2026 წელს, დამიკავშირდით პირადში ან მომწერეთ მითითებულ ნომერზე.